თბილისის საქალაქო სასამართლომ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის 5000 ლარით დაჯარიმება მხარეების დაუსწრებლად ძალაში დატოვა. საქმე ეხება მარეგულირებელი კომისიის მიერ შედგენილ სამართალდარღვევის ოქმს, სადაც აღნიშნულია, რომ კომპანიას სიხშირულ ზონაში გარკვეული გადაცდენები ჰქონდა. სასამართლო პროცესის წარმოებისას კომპანიის ადვოკატებმა სიხშირეების კიდევ ერთხელ გადამოწმების შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ ის არ დააკმაყოფილა. გლობალ TV-ის წარმომადგენლები გადაწყვეტილებას უკანონობას უწოდებენ და საქმის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას აპირებენ. გლობალ კონტაქტ კონსალტინგისთვის მხარდასაჭერად სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წევრებით შეიკრიბნენ. ძალაში დატოვა მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. რაც შეიძლება რომ კანონის გვერდით დავა იყო, დაიღვა ადმინისტრაციული საპროცესო და ადმინისტრაციული ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, აგრეთვე მარეგულირებელი წესები, მარეგულირებელი კომისიის შესახებ კანონი. და ისეთ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ კომპანიასთან არ დაკავშირებული, არის მიმართული მსაგავრო ჩვენ ბაზრიდან გამოგდებული. ჩვენ შეგვიშალონ ხელი. ეს არის რეალურად, ქვია, სასათკურე სიტუაციის შექმნა ჩვენი კონკურენტი კომპანიებისათვის და პირველ რიგში ისეთი კომპანიის როგორც არის ბლექსისათვის.